მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებო, უსმენთ რადიო არდაიდარდოს, გადაცემას დამზადებულია საქართველოში, დღეს 4 შაბათია, 5 საათი შესრულ და რამდენიმე წუთია და შესაბამისად ვიწყებთ გადაცემას, ვიწყებთ საინტერესო გადაცემას, იმიტომ რომ გადაცემის მისია, მიზანი გახლავთ გაშუქება იმ ქართული პროდუქციისა, მუსიკალური პროდუქციისა, რომელიც საქართველოში მზადდება და ამ ყველაფრის თქვენთვის მოწოდება. Რა თქმა უნდა, არა მხოლოდ სიმღერის პრემიერით, არამედ ადამიანების გაცნობით ხასიათდება ეს გადაცემა იმ ადამიანებისა, რომლებიც ქმნიან ამა თუ იმ მუსიკალურ პროდუქციას. დღეს თქვენთვის რამდენიმე კარგი ადამიანი მყავს წარსადგენი, მათ შორის ერთ-ერთს განსაკუთრებით კარგად იცნობთ, იმიტომ რომ მისი სიმღერები ხშირად ჟღერს ჩვენს ეთერში და შესაბამისად მას ნაწილობრივ ესეთი ფანები წყავს და სასიამოვნოდ ისმინება, რატომღაც ხშირად ამ ბოლო დროს, რაც უფრო ასაკი მოემატა ამ ადამიანს, მერაბ სეფაშვილის ხმას მაგონებს ხოლმე, მაგრამ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მე მგონი პირიქით სასიამოვნოც იქნება მისთვის. მოგესალმებით, ტატო გოდერძიშვილი დღეს ჩვენი სტუმარი. ტატო, კეთილი იყო შენი მოგზაურობა ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით, ჩემობეგი, მივესალმები ჩემს არაჩვეულებრივ მენელს, რადიო არდაიდარდოს ფანებს, ასე თუ შეიძლება ითქვას, და მივესალმები ჩემს ბიჭებს და რა თქმა უნდა ბატონ ოგზართოშვილს, რომელიც ჩვენს აგერ სტუდიაში ყოფს სტუმრად. ხო, მე აქვე დავამატებ, რომ დღეს ჩვენი სტუმრები გახლავთ ანსამბლი ხარება, ასევე მე მათი სიმღერები ჩვენს ეთერში ტრიალებს, ხო სწორად ვამბობ ტატო? ეს ის ანსამბლია, ხო? არა, მე რამდენიღაც ვიცი. არა, ხო. კარგი, ესე იგი სხვა ანსამბლი. ეს სხვა ანსამბლი ხარება. კი ბატონო, და ბატონი ნუგზარ თუშიშვილი, რომელიც გახლავთ კომპოზიტორი. ბატონი ნუგზარის სტუმრობაც უკავშირდება სიმღერას, რომელიც დღეს უნდა დავაპრემიეროთ, როგორც მე მივხვდი. ბატონ ნუგზარ, მოგესალმებით თქვენს. კეთილი იყოს თქვენი ხმა ჩვენ სტუდიაში. მოგესალმებით. ზირფასო ეგურებო. მოგესალმებით თქვენს სამყარო ჯგუფს, რადიო არდაიდარდოს სამყარო ჯგუფს და ცოტა მოგვიერებით, მაგრამ მაინც გილოცავთ ახალ წლებს, ყველაფერი რაც იყო, ესე იგი დღესასწაულები მდენი იყო იანვარში, რომ ცოტა მოგვიერებით მოგილოცავთ. და დღეს როგორც თქვენ ბძანეთ, რავის სიმღერის პრემიერა ველოდებით და კი ბატონო, მე ამ თემას აუცილებლად დავბრუნდები ბატონო, უზარ ჯერ მინდა კითხოთ, პირველი შემთხვევაა, როცა თქვენი სიმღერა ჩვენს ეთერში იტრიალებს? პირველი შემთხვევა, ეხლა დღეს დღევანდელი დღეს ისახეთ, ხო? არა, ამდენიმე ჩვენ უკვე თითქმის 2 წელია. არა, თქვენი სიმღერა თუ ტრიალებს სხვა ჩვენს ეთერში ამას გულში? კი, როგორ არა? მაგალითად რომელი? სვენელს თუ უნდა გავახსოვროთ? მაგალითად სიმღერა საქართველოს მრავალჟამიერ მერაბ სეფაშვილის შესრულებით. ესე იგი, შემდეგ ვარდისფერი ქალი, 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 თემური ციკლაური ასრულებს. თემური ციკლაური დიახ. იარონი, იარონ, ესე იგი თემური ციკლაური. დიახ. ხო და ესა კიდე შემოწმე ესა მერაბის რამდენიმე კიდე სხვა სიმღერა იგივე ჩემი. თუ დაგიმიჩნევ შემოწმის ქალაქო, მაგალითად. ესე იგი ძალიან სტაჟიანი კომპოზიტორი ყავს სტუდიაში. და კიდე ერთ დავამატებდი, მეგონება ტატოს ახალი სიმღერა, ესე იგი დღეს რო შესრულდება ის ახლა ის კი არა, აი თუ დაგივიწყო იერუსალიმი, აი საქართველოს ბრეთო ურთიერთობის და ესე გავაკეთეთ ერთი ორი სამი თვის წინ. ხო და რა ვიცი თუ მაყურებელ მე მგონი ძალიან შეიყვარა. მე ის სიმღერები რა თქვენ ჩამოთვალეთ ძალიან მიყვარს, არა მარტო მე, აი დავუშვით იგივე ვარდისფერი ქალი ერთ-ერთი ჰიტია მე ასე ვიყოლე. გაიხარეთ. გაიხარეთ და ძალიან გვიხარია რომ დღეს შემოგვიერთეთ. აუცილებლად დაუბრუნდებით დღევანდელ პრემიერას მოგვიანებით. მე მინდა უბრალოდ ტატოს უთხოვო გაგვაცნოს ანსამბლი ხარება და მისი წევრები, აბა ბიჭებს მივესალმები, რომლებიც აი ჩვენს უკან ახლა შედან და კეთილი იყოს თქვენი მოგზანება ბიჭებო ჩვენთან სტუდიაში. ტატო, აბა გაგვაცანი 4 ადამიანი, ხომ? აქ არის 4 ადამიანი, ჩემობეგი, მაგრამ საერთოდ ანსამბლი ხარება შედგება 11 ადამიანისგან. რომლები მათ ვერ მოახერხეს და ვერ წამოვიდნენ აქედან მინდა რომ მოკითხვა შეუთვალოთ. ხო, თორე კვარტეტი იქნებოდა. აქედან მინდა მოკითხვა შეუთვალოთ. ასევე მინდა არ გამოუტევო და ვახსენო ბატონ ტარიო ჯაჭვაძე, რომელიც არის ჩვენი ანსამბლის ხელმძღვანელი. და სიმართლე გითხრა, მეც როდესაც კახეთში ჩავდივარ ხოლმე და მაქვს დრო ამ ბიჭებთან ერთად, შეიძლება ითქვას, რომ ვირიცხები მე ამ ანსამბლშიც. კახეთიდან არის ეს ანსამბლი? კახეთიდან არის, კერძოდ გურჯაანის მუნიციპალიტეტთან არსებული ჯგუფი გახლავთ, უფრო სწორად ანსამბლი გახლავთ ხარება.